ბორჯომის პირველი ბიუვეტები, ეკატერინსკი და ევგენიევსკი დღევანდელი ბორჯომის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე მეოცე საუკუნის დასაწყისში ააგეს. ეკატერინეს წყარო დღეში 2425 სათლ წყალს იძლეოდა, ევგენიის კი 1036-ს. იცოდე შენი ისტორია. ბორჯომი წარმოგიდგენთ გადაცემას გენეტიკური კოდი. თემატიკაზე, განწყობაზე, იმწუ ჩემი ხვდები ვისია და იმ ვახტანგის ნამუშევრები, აი მილიონ ნამუშევარში გამოარჩევს ადამიანი, ისეთია. დიდი ოსტატი, უაღრესი დონის ოსტატი. მე ჩემ ცხოვრებაში ორი კაცი ყავს ნანახი, რომელიც საგნებს ჩვენსავით არ უყურებენ. ეს არის რეზო გაბრიელზე და ვახტანგ როროა. ფანტასტიკური ხელი ჰქონდა. გავა 100 წელი, 200 წელი, ჩვენ არავინ აღარ ვიქნებით. არ ძვლები არ იქნება ჩვენი და მაგის ნახატები დარჩება როგორც კლასიკა. ანტისავიეტსკი ელემენტ რო იძახა, ეს იყო ახორურვა. აქ ეს პროტესტი ყველაფერში იგრძნობა. იმას როგორი აქ ეს თვალები აქ იმას? ვახო, არის ვახო და არავის არ აგავს საერთოდ. არც ბავშვობაში რო ხატავდა, არავის არ გავდა. და არც მერე. პიროვნება მაინც ჩამოყალიბდა ამ ქალაქში და ამ ქალაქის ძველ ნაწილში და ამ ძველობაში და ან უყვარდა ეს თბილისის ქუჩები, თბილისის არქიტექტურა და მის ბევრ ნახატებში არის ეს. სევდა დავადა ყველასთან ვისმაც ისნობდა. აი მე რას გეტყვით, რომ უსაყვარლესი ადამიანი იყო ჩემთვის. და ნიმუში. მადლობა ყურადღებისთვის.